ლევან ხაბეიშვილი არაფერს არ იწყებს ნანუკა. ლევან ხაბეიშვილი არაფერს. ბანო მერაბიშვილი აკეთებს ყავს. აი რა ლევან ხაბეიშვილი რის ლევან. თქვენ გჯერათ რომ ლევან ხაბეიშვილს იმის ძალა და უნარი აქვს რომ რეპრესიები დაიწყოს ხალხნა? რეპრესიებთან ნაციონალური მოძრაობიდან თქვენთან ვინც ასოცირდება? აი ამას რო ვიტყვით, აი რეპრესიები და ვინ გახსოვთ უცებ? აი მე დაიწყო. ბანო უნდა მიიღოს ახლა აქციების ჩატარების ყველაფერი ბანო უნდა მიიღოს.